მაგის ალმები ჩემარდგულო მაყურებლებო, მე ვარ საბა გლიძე და დღეს მე ვიღებ ლევანისთან ერთად ვიდეოს. ალო, დაროა თავა. და ანუ ლევანი არის არენა 1-ზე, თავიდან დაიწყო Clash Royale. და რავი. მე ვარ არენა 7-ზე, ერთი ლეგენდარით. იოხედაო რა მაგარი. კაი. ხოდა ისა მეგობრებო, ეხლა ეს გმალი გააკეთებს არხს, შეიძლება თქვი? ანუ ჩემი, რავი, რა დავარქვა მაგ სახელს, მაგ არხს. ნუ მაგას მოიფიქრე. ხო რა, არა, GeoGaming Sabas დავარქვევ ჩემ არხს და რავი. იმედია გამოიწერთ. მეგობრებო, ძალიან მაგარი ვიდეო, ესე იგი, რა ვიდეო, Mortal Kombat-ი, Clash Royale-ი, კიდე რა თამაშები გიწევა. რავი, რაღაცებს, რა. და არანაირად არ გაჭედავს, ძალიან მაგარი ტელეფონია, ნუ iPhone-ი აქვს. და კიდე რა ბეტამენიც აქვს. რაღაცა. და უფრო ხშირად Clash Royale-ზე დავდებ ხოლმე ვიდეოებს და დავიწყოთ ბატლი. ბაბაკინგ. და მე მქვია ოქსი კეკელ, არა, ოქსი მეტი მე ვარ კეკელა. ლებაი. ე, ბაბაკინგი. ბაბაკინგ. ბაბაკინგ. და მეც ყავს მეგობრებო ერთი ლეგენდარი. სად ყავს შენ ლეგენდარი ბიჭო? ეს არ არის ბიჭო ლეგენდარი. რა? ლეგენდარის იმაში ამომივიდა. ყუთში. რა ლეგენდარი ბიჭო? ლეგენდარი იცი რა არის ვაფშე. ხო რავი. და არჩერები სიმედი მაქვს ეხლა. ძალიან. ო მიდით. მიდით ზანთოთ. ანუ ერთ თავერი უკვე ჩავთვალოთ აღებულია. ჩავთვალოთ. ჩავთვალეთ. აუ ბეიბი დრაკონი. აუ ბეიბი დრაკონი ძალიან მიიღო უკვე. ესე მალე. არო. დავაროთ. ნახე. სპეციალური. და ნახეთ. დროს დავუშვი ხა სანამ დასვა. აა. ჯერ და. და აუ. აუ რა, ბომბერ მიზიზღები შენ. ნაე ბომბერები დროულად. არა, ჩემამო. იმიტომ რომ ახალი მახლობა. ნაითი გავუშვათ წინ, გავაშუროთ. შენი რა. ჩვენი ორლევლიონი. მარა ჩემი მოუგებს მას. ჩვენი რა ლევანის. მუშკეტიერ. ოპა. ლევანი რა მაინტერესებს? ეხა ხომ აქ Clash Royale ჩაწერილი. ანუ ამ ტელეფონს ყიდი. აიგე. და მომიშვენ, ანუ ჩემ აკაუნტზე კიდე იქნება ეგ Clash Royale. არა? ანუ ეხა რა აკაუნტიზეც მაქვს ჩაწერილი Clash Royale? და ეხა რა აკაუნტზე მაქვს Clash Royale ჩაწერილი? ისევ იმ აკაუნტზე მექნება? ანუ ვიდეო? არა, Clash Royale ჩაწერილი ისევ იმ აკაუნტზე მექნება. ო, მანაც აგუღო ერთი თაუერი. ბიჭო, შენ ხა? რამდენ არ დავაითო? არ ვიცი. რაუ, მივდივარ ბიჭო კანალში და რომ მივდივარ მაგიტო. მაგიტო და გაიდო? ხო, ეგრე მითხრ. აუ, ამბობები ხოტი. iPhone-ში. შვიდი მოგივა? ხო, ბებია ჩემო. უნდა მიყიდოს აიმე. რამდენი დამაკო, კი არ უყურებდი. მეგობრებო, iPhone-ს უნდა გაიდო და iPhone-ში უნდა იყიდო. აუ, აუ, ეხა დაგვერხა სერიოზულად. მარა მაინც. რა შიდი ესი? ნუგეშენია ლევან, ნუგეშენია დაწყნარდი, პანიკა არა, საჭირო არჩერები, ბომბერი. აუ მიდი, მიდი, ეხა იმ ხოტა, მიდი როცა ეშენი. აუ ძალიან გთხო. ბომბერმაც ძალიან კარგად იმოქმედა. ვოლკირი არის ყველაზე კაი კარტა ჩემი აზრით, ძალიან მაგარია. და რავი. არჩერებიც ძალიან მაგრები არიან. ბომბერი აი მე რა ცოტა გოგბიჭო თუ ვერი მაგი შეიძლება ფრედა ვასრულო არ ვიცი წაგებით ვერა უბრალოდ არა ეხა ნახე ისულდი ჩვენ არასდროს ეხა რაც თავარი უნდა გავიყვანოთ დრო უნდა გავიყვანოთ დრო არა ძალიან გთხოვ აი ყველაფერს გაფიცებ
არა. თუ შენი რა. აი როგორ, როგორ. უბრალოდ რატო. კაი არა უშავს. მაგრამ სამაგეროც კრაუნჩეს. მარა, ეს კი არ გაკლდება აქ არაფერი გობლის სტადიონზე. დვიძიღო პირველი სადაც და ტრენინგებს ხوار გადაგიყვანს. მოდი. და რა მე ეგონა აკონტროლო? 1.25 წუთი გადავიდეთ. რა შევერ ხარ ბიჭო, ისე რა მაგრა წაიღებს მეხსიერებას? ხომ, ხომ. აბა რამდენი ხანი? აი, 10. 10? ძალიან ბევრი ხო არა? 10 საათი. ძალიან ცოტა უფრო. 10 საათი არა მომიმდომ. აა. სო ჩათვალოს რომ ერთი ტაუერი უკვე ავიღეთ. ხო მართალი ვარ. ო ბუ ფარბოლი. ოი. ძალიან კაი კარდა კარტია არჯერები. ჩემი ცოლევა. აა ბომბერ მიზღები ძალიან. ეხა ნახე, ისე გამწადი რომ ბომბერს აროები უნდა და შენი. იმასა დაუშინე სამაგინერონ. იმასა დაუშინე სამაგინერონ. ჯერ გაჩენილო და უკვე მოკლეს. ფარბო ფარბოლი ფარბოლი დაარხევაც უყურას ფარბოლი ფარბოლი აი ხა ბომბერ როგორ უნდა მოკვდეს აი ხა დავაცადოთ ელექსირს ოო ვერ დავაცდით ნამდვილად ოო მართლა ვერ დავაცდით სკელეტონა აუ შემდეგ დებს გობლინები უნდა ჩავაყენო რა ძალიან მაგარი არის აუ ბომბერ ხო ტვინი წაიღეს უკვე ბომბერაზე ბომბერ ბომბერაზე ბომბერე მიზღება სკელეტონ არმიანსაც კი უკეთს ო შენგენაც ვარ დასხო უცად გაატარინა ხოთ კიდე აროები აი ო გადავჭიტე დავაცოდეთ ახლა ელექსის მოიცოდეთ აი ორ მაგიკოს ახლა ეს დევი ხო ვიღაცა არ გვაქვს დევი კი აჯანიანთი ნაიტი მიდი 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 ვაი აუ ბომბერ ამეზიზღება ბომბერი ეს ბომბერაზე შენ აა ვიდი გენი აა აუ რამდენი დეუშკავდა და მარა ეხა ნახე როგორ დაერხა ნიგთო ნიგდოა მოგერა ერთი მოგვაგებინეთ ხალხო. ეხა აროები. რა რა დროს დავსიდაი ნახე. ჯანიანთი. აუ, გემუდ არა ვერ შევძლებთ. რა შევძლებთ ბიჭო? თავერს აღება. აი, გობლინები უნდა ჩავაყენო. აი, რა მხეცები არიან, ხო? აი, ხანა. უი, კიდე არის. რა მაგარია, მოდი ძმაო, მოდი. გამარჯობა, გენაცვალე. მიდი მოდაუში ბიჭო. ფარბოლი. ой, рагат მინდოდა ფაირბოლი როცაა. მოდი, ჩემო ძმაო. კრაუნჩესც მეხსნი, кай ხელი მაქვს. გამარჯობა, ჩემო ძმაო. კრაუნჩესც მეხსნი, кай ხელი მაქვს. სილვერ ჩესტი მოგცა. ჯემი რამდენი გაქვს? ჯემი 98. ჯემი, აი ესე არ დახარჯე. ორი ცალო კრაუნჩესი ნახსნი? ხო, იმიტომ რომ ხარ რომელიში ლეგენდარი ხო არა? არა, ლეგენდარი, ბიჭო, დეპილი ხო არა ხარ, ბიჭო. უბრალოდ აი ნახე ყველა მოს აი ეს ჩამოყელებული აი ეს აი ეს აი ეს აი ეს აი ეს აი ეს არ არ გაცურა ეს აი ესეც მოს ესეც ყავს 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 ესეც ყავს